მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ფიქრი ხმამაღლა და დღეს ჩვენი სტუმარია ფსიქოლოგი ქალბატონი ნანა ჩაჩუა. მოგესალმებით, ქალბატონი. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს ტელემარკონებს. ჩვენ წინა გადაცემაში ვლაპარაკობდით უმუშევრობაზე და რა გავლენას ახდენს ეს უმუშევრობა ადამიანის პიროვნებაზე და როგორ ცვლის მის ნიშანთვისებებს და რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნებისათვის და ასევე მის გარშემო მყოფთათვის. მინდა რომ გავაგრძელოთ მაყურებელს შევკითხეთ, რომ გავაგრძელოთ, დიდი ჩართულობა ქონდა. კეთილ, კარგეთ, ახლა თემა მართლა ძალიან მტკივნეულია და როგორც ჩვენ წინა გადაცემაში ვსაუბრობდით, ახლაც გავიმეორებ, რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში მიმდინარე რაღაცა პროცესი. ეს პროცესი მსოფლიო პროცესი არის და ეს დიდი ხანია, რაც დაიწყო. ერთის მხრივ აი თავად ტექნიკის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და პროგრესული ნაბიჯი, მაგრამ ამავე დროს აი ტექნიკა ცვლის ადამიანს და ადამიანი გამონთავისუფლებული ხდება. სამუშაო ადგილი აღარ არის. აი იყო ასეთი ტეილორი, რომელმაც პირდაპირ დაამუშავა აი მოძრაობა ადამიანის ფიზიკური ისეთი ისეთნაირად, რომ რეკომენდაციები გასცა, თუ მცირე ფიზიკური დანახარჯით, აი რამდენად შეიძლებოდა, რომ უფრო ეფექტური ყოფილიყო მუშაობა. Ну, ფორდის წარმოებაში იყო ძალიან დაინტერესება იმისა, რომ აი როგორმე ტექნიკას ჩაენაცვლები ადამიანი და კონვეიერული სისტემების დანერგვა და ასე შემდეგ, მაგრამ აი ახლა თანამედროვე ეტაპზე უკვე მართლაც აი ტექნიკა აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ადამიანი იყოს განთავისუფლებული და ძალიან კარგია ეს ერთი მხრივ, მაგრამ რამდენად ადამიანს ეს შრომის მოთხოვნილება, როგორადაც უცნაურადაც არ დაჟღერდეს, აქვს, როგორც წინა გადაცემაში ჩვენ ლაპარაკობდით, აი შრომის პროცესში ადამიანი ავლენს თავის თავს და თავის თავს გამოხატავს. ანუ რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნილება არის, თუ ვინმეს გონია, რომ ეს მოთხოვნილება არ არის და სხვა რაიმეში შეიძლება ადამიანს ურჩევნია გართობა, დროსტარება და შრომ არა სასიხარულო პროცესია, ეს არის აბსოლუტურად არა ღრმად გააზრებული, ანუ არ არის ეს გააზრებული მაშინ, აი ესეთი დასკვნა, ესეთი მსჯელობა, რომ ადამიანს აი რომ მისთვის ის ამჯობინებს არჩევას აკეთებს გართობაზე ვიდრე შრომაზე, ეს არის უკვე სწორედ ის, რომ ადამიანი გარბის საკუთარი თავის გამოხატვით. აი გუშინ იყო სწორედ შემს ერთ მეგობარს წერა, ძალიან ჭკვიან ადამიანს, ქალბატონაირას ველაპარაკებოდი, ტელეფონით საუბრობდით და აი მაშინ თქვა, რომ თუ არიან ადამიანებიო, რომელთაცო ჰგონიათ, რომ ეს გართობა არის სიხარულის მომტანი და შეიძლება აი დროსტარება რაღაცა ასეთი იყოს დიდი სიხარულის მომტანი. და კიდეც უთხარი, რომ ის მითხარი, რომ ჩავიწერე ახლა და მართლა ფურცელი მქონდა და უცებ მივაწერე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ფსევდო სიხარულს თუ ნამდვილ სიხარულს განვესცით. ანუ ჩვენ გონია, რომ ეს სიხარულია და რეალურად არ არის სიხარული, თუ ეს არის რაღაცა გარკვეული ემოციური თრობა, შეიძლება ასე ითქვას, როდესაც ჩვენ აი დროს ფუჭად ვკარგავთ და მაშინ ამას ვეძახით გართობას და რაღაცა დროსტარებას. რა თქმა უნდა, რომ ადამიანი მუდმივ შრომის პროცესში ვერ იქნება, ეს ფიზიკური შრომა თუ გონებრივი შრომა, ამას არ აქვს მნიშვნელობა და გარკვეულწილად მონაცვლეობა ხდება სწორედ განტვირთვისათვის და ეს განტვირთვა სულ სხვა რამ არის. ეს არის თავისი ამ რიგში, რაც გარკვეულ ჯერზე დგება, ეს აი გარკვეული ჯერი არის აი ამისი. აი მაშინ შეიძლება იყოს, რომ ადამიანმა მაშინ აი ნამდვილი დასვენება, განტვირთვა, განმუხტვა განიცადოს.
მაგრამ ის რომ აი ცხოვრებას უცხუნის ადამიანი და მთლიანად გადასული არის იმაში რომ გაერთოს როდესაც დღის წესი იგი დასვენებისგან შედგება ზოგადად აი ეს არის უკვე ამაში არის პრობლემა მაგრამ აი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ის რომ ყოველი ადამიანი თავის თავს სრულფასოვნად განიცდის, როდესაც მას აქვს სამი ტიპის მოთხოვნილებები და აი ეს სამივე იქნება დაკმაყოფილებული. აი ეს არის რა, თავი იგრძნოს კომპეტენტურად, ანუ რასაც აკეთებს ის, ის უნდა იყოს სრულყოფილად შესრულებული და მას განიცდის, რომ აი მე განვიცდი, რომ ამას რომ ვაკეთებ, ეს არის სრულფასოვნად, სრულყოფილად შესრულებული და რაც გინდა იყოს ეს. აი დაწყებული უბრალოდ მეწისქვილედან, აი დიასახლისი რომ სადილს აკეთებს, ასახს დაალაგებს, ან მეცნიერი გარკვეული კვლევით სამუშაოს ეწევა, ან ლექტორი აუდიტორიაში ლექციას კითხულობს, ექიმი პაციენტთან ურთიერთობს. აი, როდესაც ამას ისე აკეთებს, რომ აი ეს არის კომპეტენტურად, ანუ გრძნობ, რომ ეს არის სრულყოფილად და მთლიანად იხარჯები ამაში, ეს განცდა ადამიანს თავის მნიშვნელობისათვის არის ეს განცდა ადამიანისთვის ძალიან ღირებული. ეს ერთი. ამ მეორე ასე არის ასეთი მოთხოვნილება ავტონომიურობა. აი ეს ავტონომიურობა ნიშნავს იმას, რასაც ვაკეთებ მე, მე თავად, მე თვითონვე ვაკეთებ ამას. ეს ამისი ავტორი მე ვარ ამ ქმედების, ამ საქმიანობისა. მე გადავწყვიტე, რომ აი ეს გავაკეთო, მე ეს მინდა რომ გავაკეთო. ეს ჩემია შინაგანი არის, ნებისმიერი ქმედება ადამიანისა, როცა ეს ჩემგან მომდინარეობს, შინაგანიდან მომდინარეობს, ხო? აი ეს ავტონომიურობის განცდა ოღონდაც ის რა ჩემგან შინაგანად მომდინარეობს, ის როდესაც თან ხვედრილია და ემთხვევა სწორედ იმ ღირებულებებს, იმ ფასეულობებს, რომელიც ზოგადად საერთოდ მთლიანობაში არის პოზიტიური, არის კონსტრუქციული. თორემ შეიძლება ვიღაცა თვითონმე თავად გადაწყვიტოს, რომ აი მე რაღაც უღირსი რაღაც გავაკეთო. Ну, მაგალითადაც არ მაგონდება რაიმე ისეთი, რომ ზიანი მივაყენო მეორე ადამიანს, ან ჩემი სიტყვით, ან ჩემი ქმედებით, ხო? აი როგორი მაღალი ხარისხითაც არ უნდა გააკეთოს ეს, არც კომპეტენტურობის განცდა მიეცემა ამ შემთხვევაში და არც ავტონომიურობისა, იმიტომ რომ მას შინაგანად ასეთი ზიანის მომტანს აკეთებიებს არა ის საკუთარი მე, შემოქმედებითი მე, რომელსაც ფსიქოლოგიაში სელფი ქვია, შემოქმედებითი მე, არამედ სწორედ აი ამ მესგან დაშორებული, მისგან აი აბსოლუტურად დაშორებული მისი შინაგანი იმპულსები. ანუ არ ვიცი რამდენად გასაგებად ვლაპარაკობ, მაგრამ არ მოგვეჩვენოს ჩვენ, რომ აი ეს არის ავტონომიურობა. მე გადავწყვიტე რაღაც ისეთი, აი თუნდაც ყველაზე კარგი იქნება მე რო არ დავა კონკრეტო და ვთქვა ზიანის მომტანი. ზიანის მომტანი ნებისმიერი ადამიანისათვის და პირველ რიგში ესა საკუთარი თავისათვის ზიანის მომტანი, იმიტომ რომ შენ იმყოფები ამ შემთხვევაში რაღაც მოჩვენებით მდგომარეობაში. არ მინდა რომ ისეთი სიტყვები გამომიყენო, რომელიც შეიძლება მხოლოდ სპეციალი პროფესიონალისტის, სპეციალისტის ეს იყოს და არა ფართო მაყურებლისათვის, თორემ ამას თავისი სახელი ჰქვია. დიახ. და მესამე რაც არის, ეს არის მიკუთვნებულობის მოთხოვნილება. მიკუთვნებულობის მოთხოვნილება არის ის, რომ მე მინდა მიყვარდეს ჩემს სიყვარულ ადამიანები,
ჩემი ხალხი, ეს დაუშვა ჩემი ქვეყანა, საერთოდ ზოგადად ადამიანი, აი ზოგად კაცობრიულად, აი ესე რომ შეხედო ზოგადად ადამიანი და ასევე მინდა რომ მე მათ უყვარდე. ის აი განის მე იმ ველში ვიყო, იმ ველში მოქმედებდი, იმ ველში მოღვაწეობდე, სადაც არის აი ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი მეგობრები, ჩემი ქვეყნის ადამიანები და მარტო ჩემი ქვეყნის ადამიანები არა, ეს არის საერთოდ აი რა ზოგად კაცობრიული, აი როცა ჩვენ ლაპარაკობთ, აი ეს ეროვნული, ეს ქართული, თუ ის ქართული, ეს ეროვნული კაცობრიულთან არ არის შესაბამისობაში, ის არ არის არასოდეს ეროვნული, ფაშიზმი ეს იყო, რომ ის არ იყო გერმანელი ხალხის, გერმანელი ხალხის მოთხოვნა, მოთხოვნილება არც ერთი იყო და არც ითხოვდნენ და არც მოთხოვნილება არ არსებობდა ამის. მაგრამ მე თავს რომ მოეხვევა ეს, მე ავტომატური კონფორმიზმი, აი ასეთი, როდესაც უკრიტიკოდ, კრიტიკული ცნობიერება არ არის ჩართული და ისე ღებულობ სიმრავლის ან ავტორიტეტის აზრს და ექვემდებარები მე მას. მე შენ თვითონ აკეთებ ისეთ რამეს, რომელიც შენივე თავის საწინააღმდეგოა. ეს არ არის სამშობლოს სიყვარული, ეს არ არის ოჯახის სიყვარული, ეს არ არის შენი ხალხის სიყვარული, ზოგადად ადამიანის სიყვარული და ეს არ არის საკუთარი თავის სიყვარული. აი შრომითი პროცესში ეს სამივე ხდება, სამივე მოთხოვნილების რეალიზაცია, სამივე მოთხოვნილების დაკმაყოფილება ხდება შრომის პროცესში. შრომა ეს არის ადამიანის, იცით, უნივერსალური მდგომარეობა. აქ შეიძლება ადამიანმა საკუთარი თავი განიცადოს ვითარცა ადამიანს. აი იქ ხედავს თავის თავს ვითარცა ადამიანს. სხვა პროცესში, სხვა მდგომარეობაში ადამიანი ვერ დაინახავს თავის თავს. აი თქვენ აი სულ ელემენტარული, აი ყოფითი შრომითი პროცესი, რასაც ქვია, აი სახლს დაალაგებს, სადილს დააკეთებს, მოაწესრიგებს სიტუაციას და როგორი განცდა გეუფლება ამ შემთხვევაში. ეს არის ის, რომ შენ შენი თავი აქ განახორციელე. ასევეა საქმიანობაში, ასევეა პროფესიაში. ასევე არის აი არიან ადამიანები, რომლებიც ვერ ღალატობენ თავიანთ საქმეს. ვერ ღალატობენ. არ შეიძლება არც არავინ არ გიყურებდეს, არც არავისი კონტროლი არ იყოს, რომ ამას როგორ გააკეთებ, მაგრამ არა არ შეგიძლია რომ ესე ასე არ გააკეთო. ეს არის შრომის სიყვარულე. აი ქაბატონ ნანაი, ხო არსებობს მეორე უკიდურესობა, ესე რომ ვთქვათ, სამყაროში ხშირად შეხვდები რომ ადამიანი როცა ძალიან როგორ გითხრათ, აი აქცენტირება ზუსტად საკუთარ შრომაზე აკეთებს და იმის იქით, ესე რომ ვთქვათ, ცხოვრება არ აქვს. აი როგორც დღევანდელ დღეს ხდება უმუშევრობა, ასევე ხდება საპირისპირო, შეიძლება ითქვას რომ საშუალო არ არის. აი საპირისპიროსაც რომ ვისაუბროთ ცოტა. აი რა ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად ვიტყვი ჩემ თავთან მიმართებაში, რომ აი ძალიან საკმაოდ გვიან ვიწირებ, საკმაოდ ადრე ვდგები და შაბათკვირასაც არ ვისვენებ. და საყვარელია თქო ჩემთვის ახლა მეგობრებს, ახლობლებს, რომ შენ არ გცალია სულ აი ნუ მოკეთ ერთ სიტყვით აი ამ შრომით მარტო როცა შრომობს ადამიანი. ხო, ნუ და სულ აი ამაში ვარ და მე დავცინი მერე ჩემ თავს და ეს სიცილით ვამბობ, ხო იცით რა არის, მე ერგომანია მჭირს. არის ასეთი დაავადება, არის, ხო, ხო, არის აი ასეთი როგორც აი რაღაც მანია, ხო, რომ აი შენ ვერ ჩერდები და არის ეს შრომითი, რომ აი არ შეგიძლია გაჩერება, ანუ დასვენება. არა, ისიც რა არის, რომ რასაკვირველია, როცა შრომითი პროცესში იმყოფები ადამიანი, იმიტომ ვთქვით, რომ ის განტვირთვა, გადართვა სხვა მოვლენებზე, სხვა სიტუაციაზე, ფიზიკური დაუშვათ აქტივობით შეცვალო, მეგობერთან წახვიდე, დარეკო, ვთქვათ, აი გონებრივად მუშაობ იქ, სხვა ფიზიკური აქტივობაში გადართო შენი თავი. ეს მონაცვლეობა რა თქმა
მაუნდა რომ ძალიან ღირებული არის და აი უკიდურესად მხოლოდ შრომაში ჩართული და ფიზიკურად თუ ეს არის ისეთვე ჩვეულებრივი მანიათა ჯგუფს მიეკუთვნება და ამას ფსიქოლოგიაში ქვია ერგომანია. ანუ ჩვენ ზარი გვაქვს ეთერში და გავაკეთეთ ჩვენი საუბარი, გისმენთ ეთერში ბრძანდები. ეხლა მე შეხვარ. ой, პატარა გაწყდა, პატარა მაყურებელი ყავდა სავარაუდოდ. დიახ. ესე იგი თქვენ კიდე თქვათ, რომ ესეც არის? კი, არა, ყოველი უკიდურესობა ნათქვამი არის ეს დიდი ხნის წინ, თავისთავში, თავისავე უარყოფას ქმნის. რასაკვირველია, მაგრამ დიდი წილი ადამიანისა, რომ აი ეს მოთხოვნილებები სამივე, რომელიც ჩამოთვალე, კომპეტენტურობა, ავტონომიურობა და მეკუთვნებულობა, ეს არის აი მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის შრომის პროცესი შეიძლება. ეს არის შემოქმედებითი შრომა, ეს არის ფიზიკური შრომა, ეს არის გონებრივი შრომა, ყოფითი, ყოველდღიური, სამსახურეობრივი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება რომ შრომის პროცესში მაგალითად ორი იყოს და მესამე არ იყოს ჩართული, მაგალითად მეკუთვნებულობას არ ქონდეს ადგილი და დანარჩენი იყოს. არა, ის უკვე იქნება. აი თავისთავად ცხადია, იმიტომ რასაც შენ აკეთებ. აი ამიტომ ლაპარაკო, ესენი ერთმანეთთან კავშირში არის. აი რომ მიკუთვნებულა, მე თუ ავტონომიური და კომპეტენტური ვარ და ამას მე ვაკეთებ, რა თქმა უნდა, რომ ჩემს ირგვლივ ყოფი ადამიანები ამას მიმღებლობენ. სივრცე მიმღებლობს, სიტუაცია მიმღებლობს ამას, ყოველთვის მიმღებლობს და ეს არის ისეთი რამ ერთმანეთთან ისეთ კავშირში არის, რომ ერთმანეთის გამომრიცხავი არ არიან პირიქით, აი ყოველთვის შემავსებლები არიან. ასე რომ თუ ავტონომიურობა გაქვს, თუ კომპეტენტური ხარ, რა თქმა უნდა, რომ იქ მიკუთვნებულობა უსათოთ იქნება. ამ ეს გარკვეული ურთიერთობების საფუძველი ხდება. მიკუთვნებულობა ეს ურთიერთობა, რა თქმა უნდა. ისევე მაყურებელი ყავს, გისმენთ. დასვით თქვენი შეკითხვა. ალო. მოგესალმებით. მოგესალმებით. მე მინდა ქალბატონ ნანას მივესალმო. ქალბატონ ნანას, ფსიქოლოგს, ძვირფას ქალბატონს. იცით რა, მე ცხოვრებაში ძალიან ბევრი სტრესი გავიარე და თქვენ წარმოიდგინეთ, გადამარჩინა ზუსტად ამ შრომამ. ბავშვობიდან სულ შრომობდი, სულ მუშაობდი და ეხლა ასაკში ვარ. მიუხედავად იმისა, დილიდან საღამომდე რო ვიშრომო, ისე დაღამდება, რომ ამას ვერ ვგრძნობ. ძალიან კარგად გრძნობ. აი წამალი რო წამალიო, მე თვითონ ფარმაცევტი ვარ. წამალს არავითარ შემთხვევაში არ დავლევ. აი შრომაში და აი ესეთ რაღაცეებში ჩემი ყველაფერი გაიმასა ხენ და ამაზე გადავიტანე ყველაფერი ცუდი შრომაში. და თქვენ როგორც ფსიქოლოგი რას მეტყოდით ქალბატონო ნანა? მე პირდაპირ გეტყვით რომ თქვენ თავში უკვე თქვენი ქმედებები, თქვენი საკუთარი თავი გამოხატეთ და თქვენ შეგიძლია თქვენ თავს გადაუხადოთ მადლობა. და შეაფასოთ ის რომ მას ბევრი რამ აქვს უკვე გაკეთებული. ძალიან კარგად თქვა, რომ ცხოვრებაში უამრავი რაღაც პრობლემები მქონია და შრომით აი შრომაში იმ პრობლემები დამეძლევია და გამოსულა რაკეთანო. ესეც რა არის? აი ძალიან საინტერესო ასაკობრივი ფსიქოსოციალური კრიზისების შესახებ ფსიქოლოგი ერიქსონ ლაპარაკობს და იქ არის რომ აი 64 წლის ასაკიდან რა იწყება? იწყება ერთგვარად საკუთარი თავის ხედვა. ხედვა როგორ? რომ აი რაც იყო წარსულში, ის თვითონ წინ გადმოდის. წინ გადმოდის და საკუთარი თავი როგორ ხედავ, როგორ განიცდი, აი რას აკეთებდი ამ პერიოდში, რა წინააღმდეგობები გავს გადავლილი და რაც უფრო მეტი წინააღმდეგობები გავს გადავლილი, აი როგორც ეს ქალბატონი ლაპარაკობდა, მით უფრო მეტად პოზიტიური ხდები, აი იმ შენი ასაკის და მიმართ და აწმყო შენთვის ძალიან ტკბილი არის. არ არის ისე დაძაბული და არ ხარ შეშინებული. აი ეს ადამიანები უამრავი კვლევები არსებობს ამასთან დაკავშირებით, რომ აი მოხუცებულობის განსაკუთრებით გერონტოლოგია ესეთი დარგი არსებობს, რომელიც ასაკოვანი ადამიანის ფსიქოლოგია არის
ფაქტიურად ეს დარგი და აი გერონტოლოგიაში, ანუ ასაკობრივი ადამიანების ფსიქოლოგიაში რა არის განსაკუთრებულად ღირებული და მნიშვნელოვანი? ჩნდება შიში, ამ დროს შიში ჩნდება ასაკის მიმართ. ამიტომ რაღაცა განსაკუთრებული ეს არის მდგომარეობა იმისა, რომ რაღაცა დასასრულს უახლოვდება. და ის ადამიანები, რომლებიც აი აქამდე ამ ასაკამდე მოხუცებულობის ასაკს ასაკობრივად ლაპარაკობ, თორე მოხუცებულობა ასაკით არ განისაზღვრება, დამოკიდებულებით განისაზღვრება. შეიძლება მოხცოვანი იყოს ადამიანი და თავისი დამოკიდებულებით მოვლენების მიმართ, ღირებულებების მიმართ, თანამედროვეობის მიმართ, თავისი შინაგანი აქტიურობები როგორი არის და აქტივობები როგორ არის, ამის და მიხედვით ის იყოს ახალგაზრდა. ანუ მარადიულ ჭაბუკობას ატარებდეს თავის თავში და სხვათა შორის ეს კარგად ჰქონდა გოეთეს. თავის აი საუბრები ეკერმანთან კარგად ჩანს და თავად ეკერმანის მოგონებები გოეთესთან მიმართებაში. ეს არის ეცეთ რომ შენ თვითონ როგორ გაიარე ეს გზა, როგორ გაიარე და აი აქამდე როგორ მოხვედი. ამიტომ არის რომ არიან ადამიანები, რომლებიც ასაკში იცვლებიან. ხდებიან უფრო ძონწები, უფრო შედარებით აი განჩხლებული, შეიძლება ასე ითქვას უკაცრავად ამ გამოთქმისათვის. დამძიმებული ხასიათი, მოდი ასე ვთქვა, დაუმძიმდეთ უფრო მეტად ხასიათი. შეიძლება აი მეორე ტიპი არიან აი ასაკში შესული ადამიანები, რომ საოცრად ემატება ცათნოება, უფრო დარბილდებიან და ესენი არიან სწორედ ისინი, ვინც აი აქამდე ამ ასაკამდე მოვიდნენ დიდი განსაცდელების, დიდი წინააღმდეგობების გადალახვების შემდეგ. ამიტომ არის რომ რელიგიაში არის ნათქვამი ასე განსაცდელი მადლიაო, იმიტომ რომ ყოველმა განსაცდელმა, რომელიც შენ გაიარე, რომელიც შენ გადალახე, საკუთარი თავის შესაძლებლობები განგაცდევინა, საკუთარი მეს შეეხე მაშინ. აი ეს არის ავტონომიურობა, აი ეს არის კომპეტენტურობა. როდესაც ჩემი საჯილდაო ქვა მე თვითონვე თავადვე ავწიე, როცა მე ეს ზუსტად გავაკეთე ისე, როგორც უნდა გამეკეთებია და როდესაც მე აქ განვიცდიდი სხვათა და სხვათა სიყვარულს, საკუთარი თავის ღირსებას, თვითპატივის ცემას, აი ეს სამივე მოთხოვნილება, როცა რეალიზებული ხდება აი ამ წინააღმდეგობებთან მიმართებაში, შენ პიროვნულს დასახდენ მაშინ. და მთელი ჩვენი ცხოვრების არსი ესა, ჩვენ თუ ვცხოვრობთ და მოვევლინეთ, რადგანაც მოვევლინეთ აი ამ სამყაროს, მოვევლინეთ მხოლოდ იმისათვის, რომ აი ჩვენი საკუთარი თავი ზარდოთ, ზარდოთ, წარმართოთ. აი დილით რო გაიღვიძებს ადამიანი და აი მხვიცარე წევს და ართგება, ესეთ რამდენია ასეთი შემთხვევა, ხო? აი ეს არის გაქცევა ცხოვრებიდან, ეს არის ის შტრიხი, ის მომენტი, რომელსაც აი შენი საკუთარი თავისთან მიმართებაში შენ უნდა იყო ყოველთვის შენ. ეხლა ერთი პატარა პასაჟი გამახსენდა სახარებიდან, რომ წყალი, რომელიც განკურნებული, განკურნებისათვის იყო განკუთვნილი და კურნავდა, ანუ წყალი, აი ამ წყლის პირას ვიღაც კაცი იწვა და მიდის 20 წლის განმავლობაში, 20 წელი იწვა. სხვათა შორის ივანე ოქროპირს აქვს ეს გაანალიზებული ძალიან კარგად, ძალიან კარგად უკაცრავად, რა თქმა უნდა, ყველა კარგად, მაგრამ ჩემთვის იყო ეს ძალიან აი ესეთი, რომ შეიძლება ითქვას წლების განმავლობაში
მე ამითი ვსაზრდოობდი და შეიძლება ითქვას დღემდე ასე ვარ. როგორ აქვს იოანე ოქროპირსეს განალეზებული და როგორ არის სახარებაში, რომ 20 წელი კაცი იწვა და აი ამ წყალში ვერ ჩადიოდა, წყალში რომ ჩასულიყო განიკურნებოდა. 20 წლის განმავლობაში იყო ასე. მიდის მასთან ქრისტე და ეუბნება. რატო ხარო ესო? არავინ არ გამოჩდაო, ხელი რომ მომკიდოს და წყალში შემიყვანოსო და მაშინ ეუბნება მაცხოვარი რომ აღიღე სხეული შენი, აუკაცრავად აღიღე გვამი შენი. თუ მაპატიეთ ბოდიშს ვიხდი, აღიღე ცხედარი შენი. იმიტომ რომ ამ სიტყვას მნიშვნელობა აქვს. ეს ზუსტად აი მონაკვეთი არის სილვამის წყლის პირას, როცა ანგელოზი წყალს ამღურებდა. დიახ, აი ეს ის მომენტია. და ნახეთ აი როგორც ეს სხეული და ეს გამა არა იქ იყო აი ეს სიტყვა, იმიტომ რომ ეს სიტყვა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. აღიღე ცხედარი შენი და ვიდოდე. აი ცხედარი ხარ რა. აი გაღვიძებული რომ წევხა. და აღიღე შენ თვითონვე და ვიდოდეო შენ თვითონვე შედიო. Ну, რა თქმა უნდა, როცა ამას მაცხოვარი გეუბნება, ძალიან ისეთი თვითონ აი ეს უკვე ენერგია, მაგრამ ეს დაიწერა. ეს დაიდო, ეს ითქვა, ეს უკვე ჩვენია და რამდენსაც ამას რამდენჯერაც წაიკითხა, იმდენჯერ გელაპარაკება მაცხოვარი ამას. აი ეხლა ვლაპარაკობ და ესმის მამას, ხო? და ეს მაცხოვრის სიტყვები ესმის მას. და აი აქ მაცხოვარი გელაპარაკება, მას ძალა აქვს. აი ამ სიტყვას ძალა აქვს. აღიღე ცხედარი შენი და ვიდოდე. აი ეს არის, იცით რომ ამას კი ზოგჯერ იტყვი, აი იტყვის ადამიანი რომ მე რო არა მაქვს ძალა და რომ არა გაქვს ძალა, იმიტომ არის ეგ სიტყვა, რომ შენი შინაგანი ძალის ეს იმპულსი აღწრას. ამიტომ არის პირველთაგანვე იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთ იყო სიტყვა. აი ღმერთთან ნამყოფი სიტყვა არის ყველა ის სიტყვა და ყველა ის სიტყვა ღმერთი, რომელიც ჭეშმარიტებას ეგელაპარაკება. აღიღე, დიახ, ცხედარი შენი და ვიდოდე. აი ამიტომ არის რომ ეს თავად, აი ეს არის ის რომ შენ თვითონვე, შენ თავადვე უნდა გადადგა ეს ნაბიჯი, უნდა გააკეთო ეს. ისიც რა არის, ჩვენ ცხოვრება ზოგჯერ უყურებთ ისე რომ ეს ასე უნდა იყოს. არ არის ასე. და ჩვენ ბრაზობთ ხანდახან. აი ცით თანამედროვე ცხოვრებას რო ყურებ, ხა სხვა ცხოვრება არ მინახავს ასე ვთქვათ, ეს დრო არის რომელშიც ცხოვრობთ, ხო? აი ზაღშირად ისე შეთავაზება გრჩება, რომ ადამიანს არა აქვს იმის რწმენა, რომ შეუძლია რამე გამოცვალოს, თუნდაც საკუთარ ცხოვრებაში. ყველაზე მეტად რაც მაწუხებს ალბათ აი ეს არის და არ ვიცი ეს ჩვენი თაობისთვის არის დამახასიათებელი, თქვენ შეგიძლიათ დავუშვათ თქვათ, რომ დავუშვათ სხვა დროს როგორი იყო, რომელიც შეიძლება მე არ მახსოვდეს და მაყურებელს არ ახსოვდეს. მიხდით, აი ეს ის ესეთი უიმედობა ასე რომ თქვათ. საკუთარი შესაძლებლობის მიმართ, რომ შენ შეგიძლია შენ საზოგადოებაში რამე გამოცვალო, ადრეც იყო თუ აი ამ უბრალოდ მიმდინარე ეპოქის ეს არის პიროვნული ნიშანი. და ერთ-ერთი პიროვნული ნიშანი არის აი ასეთი თვითორგანიზებულობა. ხუთი პიროვნული ნიშანია, დის ხუთეულს უწოდებენ ფსიქოლოგიაში და ერთ-ერთი არის ღიაობა კიდევ. აი ღიაობა არის ყველა ცვლების მიმართ რომ ხარ მზად, ხო? ებო გაიცვლება, ღირებულებები იცვლება. რაღაცა შეიძლება მოხდეს. აი მე ძალიან კარგი მაგალითი მაქვს საამისოდ, როცა აი აფხაზეთიდან დევნილები გამოვიდნენ, აი ჩემი უახლოსი ადამიანები, ოჯახის ახლობლები, აი სოხუმიდან, რომლებიც იქ მატერიალური თვალსაზრისით, სოციალური სტატუსით, ყველანაირად ძალიან სრულყოფილად იყვნენ და ჭუბერზე აი გამოვიდნენ, ფეხით გამოვიდნენ, ისვანეთი გამოიარეს და მართლაც აბსოლუტურად აი არაფერი, რა აბსოლუტურად აი არაფერი მათ ხელთ არ ქონდათ. და ალექსანდრე მაკედონელი რომ მიდიოდა სალაშქროთ სპარსეთში, მთელი თავისი ქონება მეგობრებს დაურიგა. შენ რაღა გრჩებაო, რა სიტოვებს შენო, როცა უთხრეს, მან უპასუხა იმედსო. ესეთ აი ეს იმედი რა არის? ეს იმედი გარედან არ არის. ეს იმედი არის
შენში არსებული, შენშია ეს. ყველა მომენტში არის ეს. აი ყველა მომენტში უფრო სუსტად რო ვთქვა, ყოველ ადამიანში არის. აი რატომ არის აი გაბოროტება, გაღიზიანება, რაღაც წენა, განრისხება, ამას ახშობს. ამას უკეთებს ბლოკირებას, თორე ის არის. ამიტომ როცა იმ ჭუბერზე გადმოდიოდნენ ისინი, იმ წუთში მავანზე და მავანზე კი არ ბრაზობდნენ. თავიანთ ბედის წერას კი არ იწყევლებოდნენ. იმ დროს მიდიოდნენ აი იმ აწმყოში, აი ამ წუთში, აქ და ამჟამად, ეხლა ეს ნაბიჯი მაქვს გადასადგმელი. და ეს უნდა გავაკეთო და იმიტომ შეძლეს მათ ეს. და აი რო ჩამოვიდნენ ამ ჩემ ახლობლებს ლაპარაკობ, ხო? აი ესეთი ლაღი ადამიანები შემრჩა ხელთ. აი ესეთი შინაგანი ოპტიმიზმით აღსავსენი და შეძლეს კიდევაც რომ ისევ თავიდან დაეწყოთ ცხოვრება და ისევ სულ ელემენტარულით დაიწყეს. აი ერთ-ერთი ქალბატონი არის, რომელიცაც მე საოცრად პატივს ავცემ. აი საოცრად. აი ზოგჯერ მითქვამს, რომ აი ასეთი შინაგანი კულტურის ადამიანი უიშვიათეს შემთხვევაა, თქო და ამას წინათ მეუბნებოდა, იციო, მე ოჩვენო მაშინ რომ გადმოვედითო, მე ერთო ხილსო ვყიდდიო ადგილზე, ანუ ყიდულობდა ესე. ეს არის კოკეთერში და უპასუხოთ აუცილებლად. გისმენთ თქვენ ეთერში ბრძანდებით. საღამშიდობს და გაბატონ ნანა, თქვენთან როგორც ფსიქოლოგთან შეკითხვა მაქვს. მყავს 4 შვილი, 2 ბიჭი, 2 გოგო. ესენი არიან მოზარდები, 25 წლის უფროსი, პატარა 10 წლის და ამ გოგონასა და ბიჭებს შორის არის განსხვავება იმ თვალსაზრისით, რომ ბიჭები ზარმაცები არიან, ანუ არა პასიურები და გოგოები კი პირიქით აქტიურები და უნდათ ყველაფერს დაეუფლონ იქ ხატვა, ფიზკულტურა, ცეკვა და ბიჭები რადიკალურად სხვა პოლუსზე დგანან და ზოგადად ეს ტენდენცია საქართველოში კაცების გაზარმაცება და ქალების გააქტიურება რა ხდება, რაშია საქმე და როგორ გამოვიწიოთ ბიჭებში გააქტიურება? მადლობა. საერთოდ აი ბიჭუნების ფსიქოლოგია, საერთოდ მამაკაცის და საერთოდ ქალის ფსიქოლოგიაც განსხვავებულია. არის ამაში რა თქმა უნდა სხვაობა. ბიჭები უფრო გვიან იწყებენ ფიზიკურ განვითარებასაც და ფსიქიკური თვალსაზრისით როგორ გითხრათ, ფიზიკურ განვითარებაში და ფსიქიკური თვალსაზრისითაც, აი მაგალითად პუბერტატის პერიოდი, ხო? მოზარდობის პერიოდის და სირთულეები, რომლებიც ჩდება, გოგონებთან უფრო ადრე იწყება. და ბიჭუნებთან შედარებით უფრო გვიან. ბიჭუნები უფრო შინაგანად გაწონასწორებულები არიან, უფრო რაციონალისტები არიან, უფრო რაციონალურები არიან. და ისინი თავიანთ განვითარებაში შედარებით ჩამორჩებიან ბიჭები გოგონებს. ამიტომ და გოგო და კიდევ ერთი რამ არის, რომ აი უფროსი ასაკი ისეთი და რამდენი წლის არისო? უფროსი 25. ხო, 25 წელს. ახლა ის უკვე ზრდასრული არის და მას უკვე ეს ეგოიდენტობა და ასე შემდეგ უკვე იქ სრულყოფილად და ჩამოყალიბებულად არის. ახლა აქ არის კიდევ აი ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დაბადების რიგი. უფროსი თუ რადგან ბიჭუნა არის უფროსი და ოჯახში აი მამაკაცის როლი როგორ ჩანს? მამაკაცის როლი, რომლებსაც ბავშვებს უფრო წაბაძვითი ქცევები ახასიათებთ, ხო? მამაკაცი ახლა გადის სახლიდან, მუშაობს, შემოდის და იმ საოჯახო საქმეებში, ამ ქართულ სივრცეში უფრო ნაკლებადაა ჩართული მამაკაცი სამწუხაროდ. უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მართლა უმეტეს ოჯახებში ეხმარებიან ქალებს, მამაკაცები ქალებს საოჯახო საქმეებში. არის ეს ტენდენცია.
და სხვათა შორის იმარებიან ისტორიკოს შეიძლება ვთქვათ რომ მონაწილეობას იღებენ. კი, კი, როგორ არა, მონაწილეობას იღებენ და ერთნაირად ინაწილებენ. მაგრამ ძირითადად მაინც ასე არის და ქალები უფრო აქტიურები ჩანან თავიანთი ემოციურობის გამო. ისინი უფრო მეც ლაპარაკობენ, უფრო მეტად შეიძლება გოგონა სახსალაგებდეს თან ღეროდეს თან რაღაცა. ბიჭუნა ნაკლებად ჩანს ეს და ნაკლებად აქტიურობას თითქოს გამოხატავს. იმიტომ რომ აი ის საოჯახო სივრცეში, აი ოჯახის სახლის სივრცეში გოგონების აქტიურობის საგანი მეტია. მას ასე ვთქვათ, ხო? შეიძლება ჭურჭელი გარეცხო, შეიძლება დაალაგოს, იღიღინოს, გააკეთოს რაღაცა. მე ეს მიიღებს მშობლისაგან დადებით დადასტურებას, ამქმედებისა. ეს არის ერთგვარი წახალისება. ამ შემთხვევაში რომ მშობელი ლაპარაკობდა, ამბობდა რომ სახლის გარეთ აქტიობებს ახსენებდა. ვერა, ვერ გააკეთა, ვერ გა არა, იცით როგორი არის, რომ ეს ხო საერთოდ ვრცელდება. ახლა მაგალითად სოფლის ბიჭუნები, ხო? სოფელში ბიჭები. ბიჭები მიდი ან თქვა იქ საქონელს შეიძლება წყალი მოუტანონ იქ დაბარონ იქ ხილს მოუარონ ვაზს მიხედონ დაამყნან რაღაცა ისეთი მამაკაცური საქმეში და უფრო მეტად აქტიურობა გავითვალისწინოთ ანუ ჩვენ რა რომ გოგონები ასაკობრივად უფრო ადრე მზად არიან სოციალური აქტივობისათვის ვიდრე ბიჭუნები მეორე ქალაქის ბიჭუნებს უფრო ნაკლები სივრცე აქვს საამისოთ ვიდრე გოგონებს. აი ჩემს ბავშვობაში ჩვენ ახლა ისეთი თბილისური ძველი თბილისური ესო არ მიყვარს როცა იტალიურს ამობენ. ეს არის ძველი ნამდვილი თბილისური ესოები, სადაც ჩვენ თამაშობდით. და ეს სათამაშო სივრცე იყო გაშლილი და სოფელში მითუმეტეს, ხო? ეხლა ეს ჩაკეტილი სივრცე არის. ბიჭუნები, რომლებიც თავიანთ აი თამაშის სახეებშიც უფრო ფიზიკურ დატვირთვაზე იყო ეს თამაში. ახლა ნაკლები არის, ხო? აი ამ მითუმეტეს არის აი კომპიუტერია, ტელეფონი არის, იქ თამაშებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, არ ვიცი, რამდენად ახლა რეზიუმეს გავუკეთებ, რომ ბიჭუნების აქტივობის წახალისების საფუძველსაც მშობლები ნაკლებად ხედავენ და ვერ ხდება მათი სათანადო წახალისებაც. გოგონებისა უფრო არის ვიზუალურად მოცემული ხედა, რომ შეიძლება რაღაც ისეთი გააკეთოს და წახალისებული არის და ამიტომ აი ეს წახალისება არის როგორც ჯილდო და ჯილდოება და იქ გაცილებით მეტი мотиваცია უხდება მერე უკვე რომ ამ კუთხე და ამ მიმართულებით წარმართოს შემდეგ თავისი აქტივობა და გარეთაც თამამია, იმიტომ რომ სახში მიიღო კომპეტენტურობის, ავტონომიურობის, მიკუთვნებულობის ყველა ეს მოთხოვნილება აღიარებულია და დაკმაყოფილებული. მე ახლა ამ ქალბატონს აუცილებლად ურჩევდი იმას, რომ აი ძალიან შევიკავოთ თავი, აი უფროს ბიჭუნაზე და შემდეგ ბიჭეც ბიჭუნაზე თქვა, რომ ისინი ზარმაცები არიან. მე კარგად უკვე სხვაგვარად წაიყვანა ლაპარაკი და კარგი იყო შემდეგ უკვე რა მიმართულებითაც მიყავდა საუბარი. სიტყვა ზარმაცი, ან შენ არ შეგიძლია ეს, აი შენ ნედა უფრო აქტიურია, შენ უფრო ნაკლები ხარ. ეს როგორმე არ უნდა იყოს ჩვენი მეტყოლების სიტყვების და მიმართვების არსენალში. რადგანაც ბავშვები არიან ეგრეთ წოდებული შურის მაძიებლები. თუ მე დამარკვევ ზარმაც, ვიქნები ზარმაცი. თუ მე დამარკვევ მატყუარას, ვიქნები მატყუარა. Ну, ახლა ეს პირდაპირ ასე ცნობიერ დონეზე ასე არ მიმდინარეობს, მაგრამ რა როლშიც ჩამსვამ, იმ როლს მივიღებ. აი მე ვფიქრობ, რომ ბიჭუნებს მეტი წახალისება მივცეთ, ვიდრე ვაზრდ გოგონებს ნაკლები და ბიჭებს მეტი კი არა, ვიდრე ვაძლევდით ბიჭუნებს, აი ამ შემთხვევაში ამ ზარს პასუხობ წახალისებას, წავახალისოთ, თუ რაიმე არ მოგვეწონება, არ აღნიშნოთ, არ დავარქვათ მას სიზარმაცე, ან გაუბედავობა, ან ინერტულობა მისქმედებებს და წავახალისოთ და აღნიშნოთ პოზიტიურად, როდესაც ჩვენ ნახავთ, რომ ის ინიციატივას იღებს რაღაცაზე, აქტიურობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ვიცი რამდენად მოახერხეთ, რომ გაგვეცა პასუხი.
ეხლა თქვენს კითხვას, თუდია რომ ხაზი არ რჩება მსმენელი, იმიტომ რომ ჩვენ შეგვეძლება ბოდა რომ თუ არ გვეთანხმებოდა ჩვენ რამოდენიმე წუთით რეკლამაზე გავიდეთ. რეკლამა ჩვენს ეთერში და სულ მარილ დავბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და მინდა რომ გავაგრძელოთ სანამ ზარი შემოვიდოდა და მაყურებლის. ჩვენ საუბრობდით აი იმ უიმედობაზე, რომელიც ერთი თვალსაჩინოდ დღევანდელობას ახასიათებს და შევადარეთ თქვენ ყვებოდით კონკრეტულ მაგალითს. დიახ, აი ეს ქალბატონი, სადაც მე მოგახსენებთ, ყველანაირი სტატუსი ჰქონდა იმისი, რომ თქვათ არ დასაქმებულიყო, რასაც მე აკეთებდა, როცა თბილისში ჩამოვიდა. და არ იყო სამუშაო, არ იყო სამსახური, არ იყო სახლი, არ იყო არაფერი. და მყიდდა. აი ჩოვლებრივად ბაზრიდან, როდესაც აი საბითუმოთ, ბითუმად რო იყედის ერთიანად და მე შეიძლება ეს კილოგრამებით გაყიდოს, ხო? სათითაოდ გააყიდოს, იქ რაღაცა გარკვეული განსხვავება ფასში არის. ახლა ეს მარკს აქვს კაპიტალში და ბუნებრივია, ეს არის რა, ასე ვთქვათ, საცალო და საბითუმო ვაჭრობის ეს განსხვავება ეს არის, ხო? და შესაძლებელი არის, რომ აი ამ შემთხვევაში რაღაცა ვიღაცამ ეს ვთქვათ ითაკილოს, მაგრამ აი ამ ქალბატონისათვის იყო ყველაფერი, რომ აი ეს ამ წუთში, აი ამ რეალობაში, ხო, ეს რეალობიდან არც წარსულში დარჩენილა და არც ეს ოცნების კოშკები არაუგია, რომ მას უნდოდა, რომ აი ეხლა აქ და ამჟამად აი ამ წუთში ესა გასაკეთებელი და აკეთებდა, ამისი ადეკვატური იყო. და შეძლო, იცით, შეძლო ის, რომ აი ეს ცხოვრება ახალი თავიდან აი ასე დაეწყო და შეექმნა და შექმნა. არის ჩაულებრივად ძალიან ასეთი ვთქვათ, აი წელში გამართულიო ქართველები რომ მეტყვიან, აი ოჯახი შექმნა ისევ თავიდან ისევ ყველაფერი. ამიტომ იცით რა არის, აი ეს უიმედობისა და ესასო წარკვეთილობის და რაღაცა წარსულზე რაღაც გარკვეული მიჯაჭულობა ქმნის ისეთი ბლოკირებას აკეთებს აქტივობისა და ესეთი ფსიქიკურისა, რომ ადამიანმა აღარ იცის რა გააკეთოს და შეიძლება ამ შემთხვევაში ეს წარკვეთის განსთანდეც კი მივიდეს. აა ქართული ანდაზა არის ძალიან კარგი, რომ ხმლის სიმოკლე რას დაგიშლის, ფეხი წინწას კი მიწვდებაო. აი თუ ამბობ, რომ ეს ხმალი მოკლეა და ვერ წვდები, ანდაზა გეუბნება, წადგი ფეხი წინ და აი მერე უკვე მოხდება, რომ შეძლებ, რომ ეს გააკეთო. თითქოს ესე ლაპარაკი ადვილი არის. ახლა ვინმე იტყვის, რომ კი, სათქველად კარგია, მაგრამ საკეთებლად ხო ძალიან ძნელია. დიახ, საკეთებლად თუ ძნელია, იმიტომ ლაპარაკობთ ამდენს. იმიტომ არის, რომ აი ამდენი მაგალითები, ამდენი შეგონება, ამდენი გამოცდილება, რომელიც კაცობრიობას დაგროვილი აქვს. ერთი სიტყვით, მინდა დაუბრუნდეს საკეთს იმისად, იმისათვის ადამიანმა საკუთარი თავი. საკუთარი თავი დიახ, შრომით აქტიობაში უნდა გამოხატოს. აი სამუშაო ადგილების პრობლემა რომ არის, აი ეს არის ისეთ პრობლემა თანამედროვეობის. ყველაფერი უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ ის, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნას, რაც შეიძლება. მაგრამ ხამ შემთხვევაში მაინც აი ადამიანი ვერ იქნება მაგის იმედად, ესე ვთქვათ, არ არის სწორი მაგის იმედად. ხო, ამიტომ ვიღაცა შეუქმნა სამუშაო ადგილს. რა სურჩევდით იმ ადამიანებს, რომელიც აი ამ წუთში ესე რომ ვთქვათ, აი უმუშევარია და ჯერჯერობით არავინ არ არის, ვინც ამას დაეხმარებოდა. იცით რა არის, აი პატარა სივრცე, რაც არ უნდა იყოს, სადაც არ უნდა იყოს, შეიძლება რომ აი გამოიძებნოს იმისათვის, რომ რაღაც საქმე აკეთოს. აი რაღაც საქმე გააკეთოს, მე აი აი მაგალითად ეს გამოთქვა ქართული, რომ ტყილად ყოფნას ტყილად შრომა ჯობია, თქვენთვის მისაღებია, ესე რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, და შეიძლება ამ დროს ადამიანმა რაღაც თავისი გარკვეული ნიჭიერებაც აღმოაჩინოს. ახლა ჩემი შვილის მაგალითზე მინდა გითხრათ, რომ ანუ არც ხატავდა და ჩვეულებრივად ახლა კი საკმაოდ განათლებულია და თავისი პროფესია სულ სხვა არის, მაგრამ ერთდროსაც მოხდა ისეთი სიტუაციაში აღმოჩნდა, რომ არც არ იყო არც სამსახური, რაღაცა ისეთი სასიამოვნო და სასურველი სიტუაცია არ იყო დამდგარი.
და ხატვა დაიწყო და ისეთი კარგი ნახატები შექმნა, რომ აი ძალიან მაღალი მხატვრულ დონეზე. მაგ კარგად არის. ხო უხერხულია რომ ამაზე ვლაპარაკო, მაგრამ მე ისე თქმამინდა, რომ ეს ნიჭი მას რო ქონდა, ეს სიტუაცია რო არ დავდგარიყო, არ ცოდა და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო საკითხი, რომ სადაც ხარ, როგორც არ უნდა იყო, აი აზრობრივი შრომა როცა არის, როცა შენ აი შენს აზროვნებაში სულ გაჩერებული კი არა ხარ, აი სულ მოქმედებს, სულ მუშაობს, სულ რაღაცას ასე აკეთებს, შეიძლება მართლა აღმოაჩინო შენს თავში ისეთი უნარი, რომელიც აი მაგ არც კი იცოდი, რომ შენ ეს თურმე შეგეცლო. და აი სერიოზული ნახატები არ არის ახლა ისეთი. მე ახლა ამ იმპოზიციდან ლაპარაკობ, რომ ძალიან დამენანებოდა და ალბათ ძალიან დასანანი იყო, რომ ეს არ ნახა გზა და ზოგი ჭირი მარგებელიო, ნუ აი ეს აღმოჩნდა და შეიძლება რაღაცა გააკეთო. მართლა მე ერთი რამეზე ძალიან გული მწყდება, არიან ადამიანები, რომლებიც თავიანთი შინაგანი პატიოსნებით, რაღაცაი უაღრესად თავაზიანობით, აი შინაგანი წესიერებით, აი ესეთი ადამიანები. მე დედაშვილს ვიცნობ, ჩვენ გვირეკავდა ეს ქალბატონი, ხშირად ქალბატონი მარიამზე მოგახსენებდა, რაღაცა უნიკალურად კარგი, აი ნუ არ ვიცი ახლა ესეთი ახალგაზრდა საერთოდ თუ შეიძლება იყოს კიდევ მეორე, ალბათ როგორ არ არიან, მაგრამ მე არ ვიცი ყოველ შემთხვევისათვის. ზრდილი, კარგად გაზრდილი ფიზიკურად, აი მე ერთზე ყვებოდი კიდევ სამსახური ვერიშო. აი ეს ადამიანი როგორ შეიძლება, აი ამიტომ არ შეიძლება რომ მას აი თვითონ იშოვოს, თვითონ გააკეთოს ასე რომ ვამბობთ ჩვენ. აი ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც თავიანთი შინაგანი კულტურით არიან უაღრესად დახვეწილები და აი შინაგანი კულტურის სივრცე თანამედროვეობას იმისათვის რომ ფონს გახვიდე ჩაკეტილი აქვს ეს თანამედროვეობა, ესეთი არ არის. ეს აი ეს სოციო დარვინიზმი, რასაც ლაპარაკობდა ბრძოლა არსებობისათვის, ეს არის. შეიძლება თქვას, რომ შინაგანი კულტურა ხანდახან ხელს უშლის. ხო, და აი ეს ადამიანი, იცით რისი თქმა მინდა, რომ მე მინდა ისეთი ხელისუფლება, ისეთი ხელისუფალი მყავდეს, რომ აი ეს ადამიანები ყოველთვის უნდა იყვნენ თავიანთ შესაფერის ღირსეულ ადგილზე. ეს ქალბატონი ძალიან კარგი ფილოლოგია. ჩვენ ზარი გვაკეთერში და უპასუხოთ. გისმენ თქვენ ეთერში ხარ? ალიო. დიახ, გისმენ. შეიძლება ეთერში საუბარი. დიახ. შეკითხვა დასამინდა, მაგრამ როგორც ხედავ არ პასუხობ. დიახ, გისმენ. სანამში დაბესა. დიახ, დასვით თქვენი შეკითხვა. სახელმწიფოსა გესმით შემე ხმა? კი, ისმის. მაინტერესებს ქალბატონ ნანასთან ასეთ შეკითხვა მაქვს, მექნება მასთან. რა გირჩევს? განსაც როგორ შეძლოთ თქვენი ემოციის მართვა? ამ საკითხთან დაკავშირებით, აი თქვენი თულაც რომ მოხდეთ ამ სპეციფიკურ მდგომარეობაში, ან რაღაც აღებულ მდგომარეობაში, თქვენი ემოციის მართვისათვის. ეხო, დიახ, გასაგებია თქვენი შეკითხვა, მადლობა ზარით. კითხვა არის, რომ ახლა ამ საკითხს არ ეხება მართალია, მაგრამ აი როგორ შეძლოს ადამიანმა ემოციის მართვა. ახლა უცებ, კი შეიძლება ბევრი რამ თქვა, მაგრამ ძალიან ვრცელი საკითხი არის და ბევრი რამ უნდა ითქვას. ამასთან დაკავშირებით ეს დროში ჩავეტევით, არც ეს სივრცე, საეთერო სივრცე ახლა ამის საშუალებას არ იძლევა, რომ ეს ჩვენ დეტალურად გავშალოთ, მაგრამ ემოციის მართვა აი სახელდახელოდ რომ შეძლო ადამიანმა, აუცილებლად აი არის ერთი ასეთი ფსიქოსომატური კავშირის საკითხი ფსიქოლოგიაში, ფიზიკური და სხეულებრივი,
ანუ სომატურს უწოდებენ, ესენი ერთმანეთთან კავშირში არიან. შეიძლება ეს ემოციური მდგომარეობა, ეს ემოციური დაძაბულობა, ხო, გადაიტანო ფიზიკურში და ფიზიკურიდან ფიზიკურით განთავისუფლდე. აი როიწყრა, რომ ზოგჯერ მაგიდას მუშ დაჰკრავენ, ან რაღაცას ხელს კრავენ. აი ეს არის ეს, ხო? ეს ხო არ გვინდა გავაკეთოთ პირიქით, რომ ემოცია მართოთ. მაშინ თუ აი ვსივართ, ავთქეთ, გავიაროთ, გამოვიაროთ, ღრმად ჩავისუნთქოთ. აი შეიძლება ესე მუშტი შეკრა, აი ესე ამოისუნთქო, ერთდროულად მუშტი შეკრული მუშტი გახსნა და ამოისუნთქო და სხეული მოადუნო, გაიარო, აი ესე. და შესაძლებელია თუ ახლა დადიხარ და მაშინ არის, რომ აი ცოტა ხანი დაყონდე, ღრმად ჩაისუნთქო, რამოდენიმეჯერ ესე ამოისუნთქო. აი ეს არის ყველაზე მარტივი და ყველაზე, როგორც კი იმ ემოციის შინაარს, რამაც გამოიწვია, აზრობრივ დონეზე გადაიტან, კიდე უფრო მეტად დაიძაბები ადამიანი, რომ ეს რატომ აკადრა, ეს უნდა ეთქვა ჩემთვის, ამას ვიმსახურებ, მე უფრო იძაბები. არა, აქ გავჩერდეთ, როგორც კი რაღაც ისეთი მივიღეთ და ფიზიკურ დონეზე, ფიზიკურზე გადავიტანოთ, რომ შესაძლებელია სხეული მოძრაობა, აქტივობა შეცვალო ამ დროს. გასაგებად თქვი? დიახ, მე მგონი მაყურებელს გასაგები. ძალიან მარტივი არის ეს, ყველაზე მარტივი არის. აზრობრივად არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაყვეთ. თუ სიტყვით არაიმეთი გაწყენინოთ ადამიანმა, აი აუცილებლად უნდა აი გააჩერო იქ და გადახვიდე და გადაიტანო აი ამ ფიზიკურ განმოხტვაზე. და სხვათა შორის აი სტრესის მართვის საკითხიც ამასთანაა დაკავშირებული. ჩვენ ზარი გვაქვსეთ ხში და უპასუხოთ, შემდეგ გავაგრძელოთ. გისმენთ? გისმენთ? გამარჯობათ, ქალბატონო ნანა. გამარჯობათ. აი იქით რა არის ახლა წინა სიმაში ეტაპზე თქვენ ლაპარაკობთ? უმუშევრობაზე დღესდღეობით საქართველოში ზუსტად ის მდგომარეობაა, რომ პასაჟირობთ თქვენ სახარებიდან მცხედარი იდო 20 წლის განმავლობაში ნაპირზე და მათხოვარმა უთხრა აი აირე შენ მცხედარი და გადაატანე. ზუსტად ის ეტაპია დღესდღეობით საქართველოში, როდესაც ახლობლები ახლებენ ხელს ასეთ მცხედრებს და აწყებინებენ მუშაობას სამწუხაროდ. გასაგებია მაინც, ესე იგი მე მგონია ზარი. აი ჩვენი მაყურებელი ამბობს, რომ ძალიან ხშირად ადამიანის შინაგანი ძალისხმევის შედეგი კი არა, რომ ადამიანი მუშაობას იწყებს, არამედ ახლობლები კიდებენ ხელს და აწყებიებენ მუშაობასო. ეს ეროვნული მახასიათებელია, ჩვენი ადრესი იყო მე მგონია. ეს სხვადასხვა საქართველოში არ არის ხოლოდ, უფრო არის, უფრო რთულად და უფრო მძიმედ არის ევროპულ ქვეყნებში, იცოდეთ. იქაც არის ესე ნათესაობის ჩაწყობა. ეს არის ისეთი მარტო ნათესაობის კერა თუ არა ხარ თქვა, აი არ მინდა ის ქვეყანას დავასახელო, მაგრამ აი ხოლოდ გამიხარდება, რომ მარტო არ ვარ. ძალიან, ან ინგლისელი უნდა იყო, უფრო ვარესია კიდე, ან ინგლისელი უნდა იყო, ან უნდა იყო ებრაელი, ხო? აი რაღაც ესეთი ხო. ზარი გვაქეთერში გისმენთ? ეს არა ქართული მოვლენა მარტო და ოღონდაც ამას ერთი მხარე პლუსიც აქვს. აი უპასუხოთ ზარს და გისმენთ? ალო. დიახ. ალო. დიახ, ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით. უმუშევრობასთან დაკავშირებით მინდა შეგეკითხოთ. დიახ. მე ვიდექი ესეთი პრობლემის წინაშე. და იქით ახლა საკითხს არ ვარ პატარა. და ჩემი თავი აი თავიდანვე შევაგუე იმას, რომ ეს არისო ესეთი გადაუწყვეტელი პრობლემა. რა შემეძლო თქვა, ანუ თქვა შეიძლება იმ სამსახურში ვერასდროს დაუბრუნდებოდი. მაგრამ ავარჩი რამოდენიმე ვარიანტი, რომ აი შემეძლო მე მუშავა აქ თუნდაც ოჯახებში დიდად. მაგრამ ჩემი ახლობლებისგან მოყვა ძალიან დიდი აგრესია. თქვენ არ ჩევანს?
ანუ მე ფსიქოლოგიურად ისე კარგად ვიღავი განწყობილი ამ ყველაფრის მიმართ, მაგრამ ასე ვთქვათ, ჩაცგუნე შემში ეს ყველაფერი. ო და ამჟამად ვარ ისე ძივასაცი, თუმცა ჩემთვის არანაირი პრობლემა, კარქარამდებულაზე უმუშაობდი, მაგრამ ჩემთვის არანაირი პრობლემა არ წარმოადგენს აი ნებისმიერი სამუშაო. აი რას მიჩვენებთ, როგორ მოვიქცე? ხო, ისიც რა არის აი ნებისმიერი სამუშაო, როცა აი მე იმ ქალბატონზე ვლაპარაკობდი, რომ თავისი სოციალური სტატუსით განათლებით და ასე შემდეგ, აი სოხუმიდან სრულებითაც არისო ის რომ აი თქვათ ახლა ერთ ადგილზე ვაშლიყიდო და მეორე ადგილზე გააყიდა, მაგრამ აი როდესაც შენ ადეკვატური ხარ დროის შესაბამისი, ამ სივრცის შესაბამისი, ამ სიტუაციის შესაბამისი, ხო? უნდა გააკეთო რა თქმა უნდა ეს. მე ძალიან ხშირად მითქვამ ჩემს თავთან დაკავშირებით, რომ მე ვამჯობინებ ყოველთვის, რომ აი გავაკეთო ნებისმიერი რამ, ოღონდაც ჩემი შრომის შედეგი მე ხელთ მქონდეს. ჩემი შრომის შედეგი ჩემი თავი და ჩემი ცხოვრებაა თავად, ხო? და ჩვენ ახლა სადაც არ უნდა ვიყოთ, როგორც არ უნდა ვიყოთ, რაღაცას უნდა ვაკეთებდეთ, ხო? აი ქალბატონის ახლობლების რაც დამართვიათ და წინააღმდეგო ამის საწინააღმდეგო წასულა, ნუ ეს ერთგვარი სნობიზმია და ერთგვარი, ნუ სნობიზმი კიდევ უფრო ნაკლებად, მაგრამ გარკვეული აი რაღაც ამპარტავნობა შეიძლება დაერქოს და სიტუაციის შეუფასებლობა არის. ეს არის ის, რომ კრიტიკული ცნობიერების ნაკლებობა არის, რომ შენ სიტუაციას ვერაფასებ ადეკვატურად. აი მე ხშირად მიწევს ახლა გზავრობა და ტაქსით და ისეთი ტაქსის მძღოლის შემხვდა ამასთანაც საკმაოდ დიდ მანძილზე მივდიოდი და საუბრობდა ისე ღრმად საკითხებზე, რომ სიამოვნებით მინდოდა მესმინა. სიამოვნებით, მაგრამ შევატყვე რომ ეს კაცი არისო ეს უბრალო უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებულიო, მე მითხრა და ესეთი სოლიდური სპეციალობა ჰქონდა ფაკულტეტზე დამთავრებული, რომელსაც იქ ერთი და ორი წიგნის წაკითხვა არ ეყოფოდა. და ძალიან ისეთი ანალიტიკური გონება, აზროვნება ასეთ. მაგრამ როცა სიტუაცია ამას მოიტანს და ამას აფასებ რეალურად, აი ესეც მინდა ვთქვა, მე ორი რამ არის. ერთი, შენი აქტივობა, რომ ყველაფერი უნდა გააკეთო იმისათვის, რომ შენი შრომით შენი მოთხოვნილებების დაიკმაყოფილო და მარტო ბიოლოგიური მოთხოვნილებების, ფიზიოლოგიური მოთხოვნილების დაკმაყოფილება კი არ არის, რომ საკვები საზრდელი მიიღო ადამიანმა, არამედ გარკვეულად სოციალურ ჯგუფში იყო, რაღაცას უნდა აკეთებდე, გარეთ უნდა გადიოდე, უნდა საქმიანობდე რაღაცას, გარეთ გადიოდე ფიზიკურად კი არა, შეიძლება სახლში იყო და აკეთებდე და აკეთებდე იმ, რომელიც საზოგადოებრივ ცხოვრებაში რაღაც გარკვეული ჩართულობა არის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ღირებული ადამიანისათვის და ამაში პოულობს ადამიანის საკუთარ თავს. რამდენჯერ გამიმეორე ამ გადაცემაში, სხვა არაფერი არა. ამიტომ ყოველი კონკრეტული ადამიანისათვის საჭირო არის, რომ ხმლის სიმოკლე ნუ დაგიშლის. ფეხი წინ წასდგი, მიწვდება. აი ეს არის რა მეტაფორულად რო ვთქვა. და ხელისუფლებისაგან. ხელისუფლებისაგან, აი ყველა შემთხვევაში ერთი ჩვენ საუბრობდი წინა გადაცემაში, რომ არაკომპეტენტურობის პრობლემა როგორია ხელისუფლებაში შეიძლება იყოს და გარკვეულ ორგანიზაციებში, როდესაც კომპეტენტური არ უნდა, იმიტომ რომ აი დანი კრუგერის ეფექტზე როცა საუბრობდით. მაგრამ აი ნახეთ, ეს ერთი საკითხია. მეორე საკითხი არის ის, რომ ადამიანები, აი როგორი ადამიანები ეწირებიან, იცით, რომლებიც არ არიან, იცით, აი ესეთი აი შემტევები, ასე ვთქვათ, აი შემტევები. და რატო უნდა იყოს 21 საუკუნეში აი ესეთი შემტევი, რომ შენ აი ამითი რაღაც მოიპოვო, ვიღაცას ხელი გააკრა, მე წახვიდე ასე და ასე გააკეთო და ამიტომ მე მჭირდება ზუსტად ისეთი ხელისუფლება, აი
ქალბატონზე და მის შვილზე რომ მოგახსენებდით, ისინი უნდა ეყვნენ და აი მე ასეთი ხელისუფლება მინდა თავისთავად ხადია თქვენს და ყველას. ანუ ეს არის ძალიან რთული საკითხი. ეს არ არის ასე სახელდახელოდ ასე მოსაგვარებელი, მაგრამ ეს საკითხი უნდა იდგეს. სწრაფვა აქეთკენ უნდა იყოს. ხელისუფლების მოქმედების და მთელი თავისი აზროვნების და ქმედების ვექტორი აქეთკენ უნდა იყოს მიმართული, რომ ადამიანები რაც შეიძლება იყოს დასაქმებულები და ის ადამიანები, რომლებსაც აი ძალიან კარგი ზარი იყო იმ ქალბატონისა, რომელმაც ეს გაიხსენა, აღიღე ცხედარი შენი და ვიდოდეო, ეხლა ნათესავები და ახლობლები და ვიღაცები მოკიდება ხალხს და თავარი არა კომპეტენტური არ იყოს. თავარი არის რომ აი პროფესიონალი იყოს. თავარი არის შრომის მოყვარე იყოს ეს ადამიანი და აი კეთილსინდისიერი თავის საქმეში და ეს ოღონდაც მართლა ეს პრობლემა არ არის ქართული. აი ესეც მინდა დავამატო რომ არ გვეგონოს რომ ჩვენ გვაქვს ეს მარტო ნათესაური და ასეთი კავშირები, თუმცა ძალიან გულდასაწყვეტი არის ის, რომ აი ვიღაც არაპროფესიონალი, იმიტომ რომ ახლობელი არის ნეპოტიზმს, რასაც უწოდებენ, ხო? და აი ამის გამო შეიძლება ის მუშაობდეს. კიდევ ერთი არის, ერთი წრეტრიალებს კიდევ. აი ერთი წრეში არის, რომ აი ამ წრეში თუ მოხდი იქედან იქ და ესეთი დაარე განა აი შინაგანი კულტურა თუ განათლება თუ ასე შემდეგ და შეიძლება ესეთი თანამდებობაზე აღმოჩნდეს და ესეთი მდგომარეობა შექმნას, რომ თვითონაც აი რაღაცა გონს არ იყოს, რომ ეს სადავა რო რა ახო და აი იქ ქვეყანაში სადაც ცოდნა, განათლება, შრომის მოყვარეობა და პატიოსნება არის დაჩაგრული, აი შეიძლება ასე ვთქვათ, ის ვერასოდეს ვერ შედგება. იქ სამართლიანობაზე ლაპარაკი ვერ იქნება და არც პროდუქტიული არ იქნება არც ქვეყანა, რითაც უნდა იყოს პროდუქტიული და ადამიანებიც იქ ყოველთვის ნიჰილისტური, აგრესიულები, გაღიზიანებულები და ვერ იქნება. მე საზოგადოება თავად ვერ იქნება ისეთი, რომ იყოს შემოქმედებითი და იყოს პროდუქტიული, ვერც ხელისუფლება, ვერც ქვეყანა, ვერც ადამიანი. ადამიანმა უნდა საკუთარი თავის ხარჯვა, რეალიზაცია უნდა მოახდინოს. და ეს არის ერთდროულად დამოკიდებული ჩემზეც, ერთი კატეგორია ასეთია, არის ხელისუფლებაზე და მეორე კატეგორია, რომელიც აი ასეთი ინიციატივას ვერ იჩენს, იქ ხელისუფლებას უნდა კონდეს ამ ადამიანს, ამ ადამიანს კი არ მოგიდოს ხელი და ასე გამოიყვანოს ასპარესი. არამედ უნდა იყოს აი სამსახურების შერჩევა ამ კრიტერიუმებით: პროფესიონალი, შრომის მოყვარე ადამიანი, კეთილსინდისიერი და პიროვნული თვისებები მისი უნდა აკმაყოფილებდეს იმ საქმიანობას, რა საქმიანობაშიც უნდა იყოს ჩართული ეს. და ისეთ როგორ არის, რომ აი ახალგაზრდებს ჩემს ირგვლივ ახლა მეტი რა არის, აი ტრიალებს ხო ეს ხალხი, რომ სიმებს აგზავნიან, მონაცემებს აგზავნიან, დაიბარებენ გასაუბრებაზე და აღმოჩნდება, რომ აბსოლუტურად ტყუილა ხდება ეს და ფორმალური ხასიათი აქვს ამას. ჭირდება ხელისუფლების მხრიდან ამ საკითხს მეტის მეტი გულისყურით მიხედვა. ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება, ამიტომ მე მინდა რომ დავუშვებო ჩვენ ტელემაყურებელს და ისევე შეხვდებით ალბათ ჩვენ ეთერში და შეიძლება ამ თემას ფაქტურად ქონდა ყველაზე დიდი გამოხმაურება. მეორე გადაცემა მიუძღვენით უკვე და აი ამაში ეტყობა რომ ჩვენ ეს პრობლემა მართლა გვაქვს, ნამდვილად გვაწუხებს და სინამდვილეც ისეთია რომ თუ აქ არ მოგვარდა ეს პრობლემა, თუ არ მოგვარდა, თუ არ დაფასდა
ჩვენ ქვეყანას არ ეკნება წინსვლა, ეს არ არის მარტო ინდივიდუალური წინსვლის საკითხი, ეს ჩვენი ქვეყნის წინსვლის საკითხია. აი, ისეთ არის, ეს ინდივიდუალური ძალიან მნიშვნელოვანი არის, ესეთ. აი, მე როგორც ფსიქოლოგი, აი, ზუსტად გეუბნებით, რომ სწორედ ინდივიდუალურია ძალიან მნიშვნელოვანი. ისე ქვეყანა სად არის, აბა? სად არის, აი, ანანია წინასწარ მეტყოს, რომ ეუბნება უფალი, რომ თუ შენ არ იქნები ისრაელი, ისრაელი კი არა მიწა იქნება, მხოლოდ თუ ადამიანი არ იქნება, თუ ინდივიდი არ იქნება, თუ ეს პიროვნებები დაიკარგებიან, სად არის მაშინ ქვეყანა? არაპროფესიონალი, ესე იგი ბიუროკრატიული აზროვნებით ადამიანი გაჯერებული, რაღაც ისეთი მატერიალურზე ორიენტირებული მხოლოდ ასეთი კადრებით, ხო? ქვეყანა წივერწავა, მაგრამ ინდივიდი არის, აი, აქ უკვე შეწირული. და არავის არ აქვს უფლება, რომ მე, აი, ერთი კონკრეტული ადამიანი შევეწირო, აი, სისტემას, სახელმწიფოს. თუ ადამიანი არ იქნება, თუ ინდივიდი არ იქნება დაცული, მაშინ ეს სახელმწიფო ვერასოდეს ვერ იქნება. აი, კიდე გავიხსენებ, რას ეუბნება უფალი, ანანიას ერთი ეპიზოდია, იმას ვერ მოვყვები ჩვენ ახლა, რომ ანანია წადი შენო და დაიდგი ქეთზე ისე უღელიო, რომ თუ შენ არ იქნები ისრაელი, ისრაელი კი არა მიწა იქნება მხოლოდო. და ნუ თუ ეს ქვეყანა მარტო ეს არის, რომ თანამდებობები იყოს, მიწაც ეცლებათ ფეხი და მე ფეხის გულიდან მიწაც ეცლებათ. აი, ისეთი სიტუაცია. ამიტომ სამუშაო ადგილების შექმნაზე უნდა ისროვნონ და აი იმ ადამიანებს სანთლებივით რომ არიან სუფთანი და წმინდანი, ხო? აი, სუფთანი, სუფთა და მართლა რომ შეუძლიათ რომ ისინი ანათებდნენ თავიანთი პროფესიონალური და პიროვნული თვისებებით იმ ადამიანების დაკარგვით, თავადაც დაიკარგებიან. და საერთოდ არაფერიც არ იქნება. დიახ, ინდივიდზე უნდა იყოს ყურადღება გამახვილებული. მე ჩვენ ამიტომ ჩვენს ტელემაყურებელს მე მგონი ძალიან შინარსიანი და საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. კარგად ზანდებოდეთ.